დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის არაგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი ქალბატონი ლელა სტუროვა ხავ ჩვენ გადაცემს სტუმარდილო მშვიდობის ქალბატონი ლელა მადლობას მოგესალმებით მობრძანებისათვის ცოტა თულის თემის წამოჭრა მოგვიწია მართალია მაგრამ ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება და ყურადსაღები ქალბატონებისათვის განსაკუთრებით რა თქმა უნდა ვინაიდან სწორედ გუშინ გამართა კონფერენცია რეპროდუქციული ასაკის ქალთა სიკვდილიანობის შესახებ და ვფიქრობ ჩვენი გადაცემის მეშვეობით უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებს ჩვენი მაყურებელი ჩვენი ქალბატონები და უფრო მეტ ყურადღებას დაუთმობენ თავიანთ ჯანმრთელობას და იმ შედეგებს აღარ ვიხილავთ და აღარ მოვისმენთ არც ერთ გადაცემაში, ვიმედოვნებთ ყოველ შემთხვევაში ამას. დავწყოთ საუბარი ამ კონფერენციის შესახებ, თუ ვინ იყვნენ მოხსენებლები, სტუმრები და უფრო ცალკე საუბროთ შემდგომ. ბატონო, მოგესალმებით, ნამდვილად დაგეთანხმებით. ძალიან რთული თემაა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყურადღებით მოისმინონ არამხოლოდ ქალბატონებმა, არამედ გადაწყვეტილების მიმღებმა პირებმა, რომელთაც ხელეწიფება ზუსტად სწორი გადაწყვეტილების მიღება ამ კვლევის შედეგებზე დაფუძნებით. მეორეჯერ ჩატარდა რეპროდუქციული ასაკის ქალთა სიკვდილობის კვლევა საქართველოში. პირველი ჩატარდა 2008 წელს, როდესაც განხილული შესწავლილი იყო 2006 წელს გარდაცვლილ ქალთა შემთხვევები, ხოლო 2014 წლის კვლევისას ჩვენ შევისწავლეთ 2012 წელს გარდაცვლილი ყველა რეპროდუქციული ასაკის ქალის შემთხვევა, თუ რა იყო მათი გარდაცვალების მიზეზი. გუშინ წარმოვადგინეთ ეს შედეგები. მინდა აღნიშნო, რომ კვლევა ჩატარდა ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ფინანსური დახმარებით და ჩვენი კოლაბორანტი გახდათ პროგრამა შენარჩუნება, რომელსაც ეს სწორედ USAID აფინანსებს და ჯონ სნოუ ინკ არის ჩვენი კოლაბორანტი. მეორეჯერ ჩავატარეთ ეს კვლევა, თუ პირველ 2008 წელს კვლევაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრებმა. წელს სიამაყით შეიძლება ითქვას, რომ საქართველომ აბსოლუტურად მთლიანად ყოველგვარი ტექნიკური დახმარების გარეშე თვითონ განახორციელა ეს კვლევა. კვლევარი ძალიან კომპლექსური, ძალიან რთული, დამეთანხმებით ალბათ გარდა ახალგაზრდა გარდაცვლილი ქალის ოჯახში შესვლა და ამასთან დაკავშირებული ჩაღრმავებული კითხვების დასმა ნამდვილად არ არის მარტივი, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან აუცილებელია ვიცოდეთ, რითი იღუპება ახალგაზრდა ქალი ქვეყანაში და რითი იღუპება დედა ქვეყანაში. დედის სიკვდილი, ეს არის ორსულობასთან დაკავშირებული სიკვდილი, ორსულობის პერიოდში და ორსულობიდან ერთი წლის განმავლობაში. იყო ჯანდაცვის სამინისტროს მინისტრის მოადგილე, დაავადებათა კონტროლის ცენტრის გენერალური დირექტორი, იყვნენ სხვადასხვა სფეროს ექსპერტები, იყვნენ საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, იყო სამი ძირითადი პრეზენტაცია და შემდეგში იყო ძალიან ნაყოფიერი და ძალიან ღრმა დისკუსია წამოჭრილ საკითხებთან. სამი ძირითადი პრეზენტაცია იყო ბძანეთ და რომ დავახარისხოთ ასე ვთქვათ ამ ბატონი რას მოიცავს? ძირითადი პირველი პრეზენტაცია გახდა თვითონ ამ რეპროდუქციული ასაკის ქალთა სიკვდილობის კვლევის მეთოდოლოგიის პრეზენტაცია. ეს არის ეგრეთ წოდებული ოქროს სტანდარტი და ყველა ქვეყანა ვერ ახერხებს ამ კვლევის ჩატარებას და ყველა ქვეყანა არც აღიარებს, რომ ეს მნიშვნელოვანია. და ამიტომ თუ ჩვენ ვცდილობთ, რომ არ გამოგვეპაროს არც ერთი სიკვდილის შემთხვევა, ყველა სიკვდილის შემთხვევა იყოს დაფიქსირებული და ვერიფიცირებული, თუ რატომ მოხდა, რომ შემდგომში მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება. ამიტომ თუ ჩვენი რეგიონის ქვეყნებში ჩვენ ცოტა მაღალი მაჩვენებლებით გამოვირჩევით, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არც ერთ შემთხვევას არ ვტოვებთ ყურადღებით შესწავლის გარეშე. მეორე პრეზენტაცია დაეთმო თლიანად დედის სიკვდილის შემთხვევებს 2012 წელს საქართველოში და მესამე იყო ეს უკვე ზოგადად რეპროდუქციული ასაკის ქალთა სიკვდილი, თუ რა არის სიკვდილის ძირითადი მიზეზები. და რა გამოიკვლით, რა არის მიზეზები, რა იყო რეპროდუქციული? კი ბატონო, 891 ქალის შემთხვევა იქნა განხილული, აქედან 399 გარდაიცვალა ავთვისებიანი სიმსივნით. ავთვისებიანი სიმსივნე, ისევე როგორც 2006 წელს, არის ნომერი 1 სიკვდილის მიზეზი რეპროდუქციული ასაკის ქალებში.
მეორე სიკვდილის მიზეზი ეს არის გარეგანი მიზეზები. Მინდა ვთქვა, რომ კიბო ზუსტად იგივე პროცენტული მაჩვენებლით არის 6 წელი გავიდა პირველი კვლევის შემდეგ და შენარჩუნებულია, არ შეცვლილა, მიუხედავად იმისა, რომ ალბათ კარგად მოგეხსენებათ, რომ ქვეყანამ დანერგა სკრინინგის პროგრამა და ქალებს შეუძლიათ ძირითადი კვლელი კიბოს სკრინინგი ჩაიტარონ აბსოლუტურად უფასოდ. მეორე, როგორც ვთქვი, გარეგანი მიზეზები, რომლის წილი შედარებით მომატებულია და მესამე ძირითადი მიზეზი ეს გახლავთ გულ-სისხლთა დაავადებები. Თუ სისტემებს თავს დავანებებ და უშუალოდ დაავადებებზე გადავალთ, პირველი მკვლელი არის ძუძუს კიბო, მეორე ეს არის ავტოსაგზაო შემთხვევები და მინდა ვთქვა, რომ ავტოსაგზაო შემთხვევებზე მსხვერპლა ორი ქალი, ორი ორსული ქალი 2012 წელს, ანუ მომავალი დედა. Თუ გაქვთ ინფორმაცია, საჭესთან ნიშნენ თუ ისე დავუშვით მე თუ რამას? არა, საჭესთან არიჩნენ. ესე იგი, მგზავრებია. ძირითადად მათგანი ამ გარდა ავტოსაგზაო შემთხვევებით გარდაცვლილი ქალები არიან მგზავრები და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ცოტაა, სადღაც 10% რომელსაც ეკეთათ ღვედი. სამწუხაროდ თითქოს ისჯება, თითქოს არის რაღაც საკანონმდებლო ცვლილებები ამ მხრივ გატარებული, მაგრამ ძალიან დაბალია მაინც ღვედის დარების მაჩვენებელი. მესამე ეს არის საშვილოსნოს ყელის კიბო და მეოთხე ეს არის ცერებროვასკულური დაავადებები. ეს რაც შეეხება რეპროდუქციას. ძუძუს კიბო სამწუხაროდ ლიდერობს და კიდე ყველაზე სამწუხარო არის ის, რომ ძალიან დაგვიანებით ხდება დიაგნოსტირება, შესაბამისად ძალიან დაგვიანებით იწყება მკურნალობა და გადარჩენის მაჩვენებლები არის ძალიან დაბალი. ეს მაშინ, როდესაც არის ყველანაირი საშუალება ისე. მოწოდება ძანხში. არ ვართ ინფორმაციულ ვაკუუმში, ხო, გვაქვს ნამდვილად იმ საშუალება, რომ მივიღოთ მაქსიმალურად ინფორმაცია ყოველივე ამ მიზეზების ახლარაც თქვენ დაასახელეთ მაქსიმალურად. ლიანობის ახო მოწოდებაც არის, ცენტრებიც იხსნება და სამედიცინო კუთხით იქნება თუნდაც. მაგრამ ყოველთვის როცა რთულდება და მაგრამ რატომ არ აკითხავენ? აი ეს არის ძალიან რთული კითხვა ალბათ. ერთი რაც მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი შევისწავლეთ და ეს არის მოწოდება, რომ ორი წელი უნდა იყოს გასული, რომ სიკვდილის შემთხვევები შევისწავლოთ. სპეციალური მეთოდოლოგია, ეგრეთ წოდებული ვერბალური აუტოპსია, როგორც იცით, აუტოპსიას არ ვატარებთ ქვეყანაში, ძალიან იშვიათ თეთრ კრიმინალურ შემთხვევებში ტარდება, ამიტომ ტარდება ვერბალური აუტოპსია. ანუ ეს იყო 2012 წელს გარდაცვლილი ქალების შემთხვევები. 2012 წელს, როგორც მოგეხსენებათ, ხელმისაწვდომობა მკურნალობაზე იყო საკმაოდ დაბალი, როგორც გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა, ასევე, რა თქმა უნდა, ფინანსური ხელმისაწვდომობა. ანუ მაშინ მაინც დაბალი იყო мотиваცია, რომ დიაგნოზს გავიგებ და მე ვერ ვიმკურნალებ, მე თუ მკურნალობა დამჭირდა, უნდა გავყიდო სახლი და ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულე ესეც მოიქცა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საყოველთაო ჯანდაცვა, რაც ამოქმედა მას შემდეგ, როდესაც უკვე არის საშუალება, რომ არა მარტო დიაგნოზი გავიგოთ, არამედ შემდეგ სახელმწიფო გვთავაზობს, რომ ძალიან სერიოზული მკურნალობა ჩავიტაროთ და ფაქტიურად უფასოდ, ხო, ძალიან დაბალი თანაგადახდის პროცენტით. ეხლა იმედი მაქვს, რომ ეს მაჩვენებლები შემცირდება და ჩვენ რომ შემდეგი კვლევა გვექნება ჩატარებული, ჩავატარებთ შემდეგ კვლევას, უკეთესი მაჩვენებლები გვექნება, მაგრამ 2012 წელს რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს, ეს არის მაჩვენებელი. ქავდან დისკუსია გამართა შემდგომ ამ კონფერენციაზე, ხო, და გარკვეული რეკომენდაციებიც გაიცა თქვენ მხრიდან, ასე ვთქვა, და ამ რეკომენდაციებზეც რომ გვესაუბროთ. რეკომენდაციები იყო სხვადასხვა მიმართულებითი. ჩვენ ახლა არ შევეხეთ დედის სიკვდილის შემთხვევებს. ერთი დადებითი რაც არის ის, რომ ნამდვილად გაუმჯობესდა რეგისტრაცია. თუ ადრე 65% 2006 წელს არ იყო რეგისტრირებული, ახლა ეს ბევრად უფრო შემცირდა. რაც შეეხება დედის სიკვდილთან დაკავშირებით, აუცილებელია იგივე ანტენატალური ვიზიტებზე, რომ იყოს ქალბატონი მიდიოდეს. აუცილებელია ეს ვიზიტები, ვიზიტად არჩებოდეს და მხოლოდ მისვლა არ იყოს, არამედ ცოდნე, პროფესიონალი ექიმი დახვდეს, რომელიც პროფესიონალურ რჩევას მიცემს და ქალბატონიც იყოს მზად, მიიღოს ეს რჩევები და გაითვალისწინოს ეს რჩევები. ძალიან მნიშვნელოვანია პირველადი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერება და სერვისების გაძლიერება. არ ნიშნავს მარტო, რომ უფასოდ ვატარებთ, თქვათ,
თავაზობთ მშობიარობას, ის მშობიარობა უნდა იყოს კვალიფიცირებული და ანუ ეგის სერვისების ხარისხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. Რაც სამწუხაროდ, როგორც 2012 წლის მონაცემებმა აჩვენა, არც თუ ისე ხარისხიანია. Რაც შეეხება კიბოსთან დაკავშირებით, ყველა ქალს კიდევ ერთხელ მოუწოდებ, სპეციალური სკრინინგ პროგრამები არსებობს უფასო აბსოლუტურად. Თუ 25-დან 60 წლამდე საშუალოსნო სკელის სკრინინგზე შეუძლიათ ქალბატონებმა მიმართონ 40-დან 70 წლამდე ძუძუს კიბოს სკრინინგზე, კოლორექტული კიბოს სკრინინგზე და არა მარტო თქვათ ქალბატონებმა, მამაკაცებმაც ძალიან სასურველია რომ მიმართონ იგივე კოლორექტული კიბოს და პროსტატის კიბოს სკრინინგის პროგრამებს. Da არ გადავდოთ და როგორც კი დაყოვნება არის ძალიან დიდი პრობლემა. Თვეები გადის, სანამ უკვე სიმპტომის გამოჩენიდან მიდიან ექიმთან და იწყებენ კურნალობას. Ჯერ ერთი სკრინინგზე ასიმპტომურადაც უნდა მივიდეთ, როდესაც არაფერი არ გვაწუხებს, უნდა ვნახოთ რამდენად სანამ სიმპტომი გაჩნდება და სანამ ის რაღაცა წინარე კიბოს წინარე დაავადება არსებობს და არ არის კიბოზე გადასული. Ანუ ძალიან დიდი პრობლემაა დროული გამოვლინება, დაყოვნება არის პრობლემა და აუცილებელია ზოგადად საინფორმაციო ალბათ კამპანიები და თქვენი ტელევიზიაც ამას ემსახურება და დღევანდელი ჩვენი საუბარი სამხრივ ძალიან მნიშვნელოვანია. Ავტოსაგზაო შემთხვევებს რაც შეეხება, აუცილებელია რომ კიდევ უფრო გავამკაცროთ იგივე ალკოჰოლის და ნარკოტიკების ემოქმედების ქვეშ მყოფი მძღოლებისთვის გარკვეული სანქციები, ღვეთთან დაკავშირებული გზების ამორტიზაციაც ძალიან დიდი პრობლემა და ერთ-ერთ მიზეზად ამ ავტოსაგზაო შემთხვევების ესეც ფიქსირდება. Გარდა ამისა, გარეგან მიზეზებს შორის ავტოსაგზაო შემთხვევების შემდეგ მეორე ადგილზე არის თვითმკვლელობა, რომელიც თქვა 2006 წელთან შედარებით გაზრდილი 2012 წელს და უფრო ხშირად ქალაქის მაცხოვრებლებში ხდება 4-ჯერ მეტად ვიდრე თქვა სოფლის მაცხოვრებლებში. Რაც შეეხება გულსის დახვთა დაავადებებს და ცერებროვასკულურ დაავადებებს, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სავალალო ფაქტი იყო ის, რომ ამ დაავადებებით გარდაცვლილებს ფაქტიურად თავიანთი წნევის ანამნეზი, ჰიპერტენზიის ანამნეზიც არ ჰქონდათ. Ანუ არც წნევას იზომავდნენ და არც იცოდნენ, თქვათ, რაიმე პრობლემა თუ ჰქონდათ გულსის სახთა დაავადებებთან დაკავშირებით და ძალიან ხშირი იყო უეცარი სიკვდილი. Ამიტომ ისე ვიმეორებ, პირველადი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარდიოვასკულური რისკის სტრატიფიცირება, პერსონალური კარდიოვასკულური რისკის გამოთვლა და ზოგადად საზოგადოების განათლება, რომ ავიღოთ პასუხისმგებლობა საკუთარ ჯანმრთელობაზე, ეს არ არის მარტო ქვეყნის და მთავრობის პასუხისმგებლობა. Ჩვენ ვართ პასუხისმგებლები. სახელმწიფო ხელშეწყობს, მაგრამ ჩვენ ვართ ჩვენი ჯანმრთელობაზე პასუხისმგებლები. ეს არის რომ ანუ მხოლოდ ჩვენ თავზე ზრუნავთ, არამედ ჩვენს უკან ჩვენ მშობლები არიან, ჩვენ შვილები არიან და დიდი მადლობა. ჯანმრთელობას უსურვებ ყველას და ერთმანეთს რომ აი რაღაცნაირად გამოსწორდეს ეს მომენტი. დიდი მადლობა თქვენი მოგზაურობისთვის და საუბრისთვის. თქვენ შეგახსენებთ რომ სტუმარი გახლდათ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი ქალბატონი ლევა სტუროვა.